ჩემი დიდი ბაბუა ვიქტორ ჭედია. რეპრესირებული 1938 წელს ბათუმში. ვიქტორ ჭედია დაიბადა 1980 წელს ხალხ ლანჩხუთში. შემდეგ ოჯახი გადმოვიდა ბათუმში, აქ დასახლდნენ და ცხოვრობდნენ აი აქ, სიმბოლურია რო აქ ვართ ამ ქუჩაზე, ყოფილი მარქსის ქუჩა, ახლანდელი ვაჟა-ჩაროლას ქუჩა ნომერი 60 იყო ჩვენი სახლი. 7 შვილი ყავდა, 6 ქალიშვილი და 1 ვაჟი. ბოლო სამუშაო ადგილი, სადაც მუშაობდა ბაბუა, ეს იყო ქალაქ ბათუმის საბჭოს, მაშინდელი ბათუმის მერიის კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი. 1927 წელს 1 აგვისტოს როგორც კი დაიწყო საბჭოში ეგრეთ წოდებული დიდი ტერორი. ის ვიქტორი და ვიქტორის უცხოსი ძმა ტარასი ჭედია პრაქტიკულად უკვე იყვნენ სტალინურ სიებში. სტალინმა პირადად მოაწერა ხელი მათ დახრატას. ორივე გასამართლდა სწორედ სტალინური სიებით. იყო ძირითადად 4 კატეგორია. პირველი ეს იყო კულაკები, ყოფილი კულაკები, რეპრესიები ყოფილი კულაკების წინააღმდეგ, მეორე ეს იყო სწორედ სტალინური სიები. მესამე ეს იყო ნაციონალური ოპერაციები და მეოთხე ეს იყო მილიციის სამეული. აი ბაბუჩემი სტალინურ სიებით გასამართლდა 38 წლის აპრილის სიაში იყო. მე მაქვს ეს სია ინტერნეტში, მოვიწიე. 38 წლის 6 მაისს დახვრიტეს ბათუმში. ბრალი კონტრრევოლუციური საქმიანობა. როდესაც დახვრიტეს ბაბუჩემი იყო 58 წლის, 57. ну სადღაც კიდე ალბათ 30-40 წელი, აი სადღაც ალბათ თეორიულად სადღაც 90 წლამდე შეიძლებოდა ხო სადღაც სულ ელოდებოდნენ რომ იქნებ გადაასახლეს, იქ დარჩა იქნებ რაღაცა წერილს გამოგზავნის, აი სულ იყო ეს მომენტი, კითხულობდნენ გადაასახლებიდან ჩამოსულებთან, ვინც იცოდნენ სულ რომ აი ხوار შეხვედრათ ეს ტესტი ადამიანი. სულ იყო ეს მომენტი, კი. რეაბილიტაცია მოგვივიდა 56-57 წლებში იღებდნენ, აი დაიწყო მაშინ ეს პროცესი, მაშინ რეაბილიტირდა ძალიან ბევრი ადამიანი. მე ვფიქრობ, ადამიანებს არ აქვთ ინფორმაცია იმის შესახებ რეალურად რა წარმოადგენდა ეს ადამიანი. თითოეული ადამიანის ისტორია უნდა შეისწავლო. ყველა საქმის უკან არსებული უკან ყოველაი სახელის უკან დგას ადამიანი, მისი ოჯახი. ეს უნდა შეისწავლო, უნდა გაიგო და აი ასე შეიქმნა საბოლოო წარმოდგენა ამ თემაზე, კონკრეტულად იოსებ სტალინის ფიგურაზე. ჩემი დიქტატორი პირველ რიგში. ტირანიც. კი. თუ ვისაუბრებთ კონკრეტულად სტალინიზმზე, ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია, პირადად ჩემთვის, რომ გავიგო, რა წარმოადგენდა ეს სახელმწიფო. საბჭოთა კავშირი. რა იყო რეალურად მიზეზი აი ამ დაუსრულებელი რეპრესიების? იმ ჩვენ გვასწავლიდნენ აბსოლუტურად სხვა ისტორიას. ეს ისტორია დიდწილად იყო ფალსიფიცირებული, პროპაგანდისტული. და სწორედ არქივების გახსნით და 90-იან წლებში იყო ეს დამოუკიდებლობა არქივებში მუშაობის. მოიპოვეს ინფორმაცია, რომელიც დღეს ჩემთვის მნიშვნელოვანია, ამ ინფორმაციით მე ვხვდები რეალურად რა იყო, რა წარმოადგენდა საბჭოთა კავშირი, რა იყო სტალინიზმი. 24-53 წლები. მუდმივი შიში. შიში. დაპატიმრების, შიში გადასახლების, შიში დახვრეტის. ეს შიში, ეს შემდეგ ეს ყველაფერი აიცახა შემდეგ თაობებზე. ეს არ გასულა, ეს იმდენად ძლიერი იყო ეს ტერორი. კარგი ტერმინია მაინც დიდი ტერორი რობერტ კონკვესტვის. ისევ და ისევ მე არ ვიტყვი 37 წელი, იმიტომ რომ სწორედ დიდი ტერორი ყველაზე კარგად ასახავს ამ ყოლაფერს. რობერტ კონკვესტმა უწოდა 2 წელიწადს დიდი ტერორი 27-28 წლებს. მე უწოდებ დიდ ტერორს სრულიად, აი თიანად იოსებ სტალინის ასე თქვით მოღვაწეობას საბჭოთა კავშირის ეშდელი ხელმძღვანელის 24-53 წლებში ასე ვიტყოდი. დღემდე არ არსებობს ერთიანი. რატო მოხდა? შედეგებით თუ ვიმსჯელებთ, ქვეყანა გაწმინდეს ანტისაბჭოთა ელემენტებისგან, გაწმინდეს ბჭყალებში, გაანადგურეს ეს ადამიანები, რომლებსაც
არაფერის ანონსაცინა აღდეგო რეალურად არ ჩაუდენი.